საპროტესტო აქციათა გამაფრთხილებელი წერილი ხელისუფლებას კასკადური ჰესების მშენებლობაზე მორატორიუმის გამოცხადების მოთხოვნით ბექანაცვლიშვილმა მთავრობის ადმინისტრაციაში განცხადება შეიტანა. კანცელარიასთან შეკრებილები მშენებლობის გადადებას კონკრეტულად ნამახვანისა და ონის ჰესების პროექტებზე ითხოვენ. ამბობენ, რომ მიმდინარე პროექტებზე კომპანია გეოლოგიური კვლევების შესაბამის დოკუმენტაციას არ ასაჯაროებს, ამიტომ აქციის მონაწილეები ჰესებზე გაფორმებული ხელშეკრულების გასაჯაროებასა და მიმდინარე პროექტებზე მორატორიუმის მინიმუმ 5 წლის ვადით გამოცხადებას ითხოვენ. შეგვაქვს მთავრობის ადმინისტრაციაში წერილი იმ მოთხოვნით, რომ ერთხელ და სამუდამოდ გამოცხადდეს მორატორიუმი კასკადური ჰესების შენებლობაზე, ონისა და ნამახვანის ჰესების შენებლობაზე. ამ შემთხვევაში მანამ სანამ არ იქნება ყველა გეოლოგიური გარემოზე ზედამხედობის დასკვნა მზად, იმიტომ რომ დღეს მზად არ არის და მიუხედავად ამისა შენობლობის ნებართვა გაცემულია. სრულიად პარადოქსულია, რომ ეს ნებართვა გაცა ზესტაფონის მუნიციპალიტეტმა, ზესტაფონის წყალტუბოს მუნიციპალიტეტმა მაშინ, როცა მეხუთე კატეგორიის შენობა და ეკონომიკის სამინისტროს უნდა გაეცა. ამიტომ მოვითხოვთ ხელშეკრულების გასაჯაროებას, მორატორიუმის გამოცხადებას და გარდა ამისა საჯარო განხილვას ზოგადად ენერგოპოლიტიკაზე.